ბავშვები ახლა სანაპიროზე იმ ტერიტორიის დასუფთავებას ცდილობენ, სადაც ყოველდღიურად ბანაობენ. მსგავს სურათს პლაჟზე დამსვენებლები ერთი კვირაა უყურებენ. შტორმის მიერ გამორიყული ნაგავი ქობულეთის სანაპიროდან შესაბამის უწყებას ამ დრომდე არ გაუტანია. ერთი კვირა ვისვენებ და ამას დასვენება არ ქვია, შეუძლებელია ამ სანაპიროზე დასვენება. რა ხდება რა მდგომარეობა არის? ყველაფერი ხდება, თუკი სანაგვე რამე დაბინძურების დეტალი შეიძლება იყოს ამ სანაპიროზეა. ქობულეთელები გამგეობას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. ამბობენ, რომ მიმართვის მიუხედავად მუნიციპალიტეტის სანაპირო სრულყოფილად არასუფთავებს. პლაჟზე არც სანაგვე ურნებია განთავსებული. უსუფთაობა, სიბინძურე, პლაჟზე ძროხები, აუტანელი მდგომარეობა, არაფერს არ ვიტყოდე და ისეც, რაც არ შეუძლია მთავრობას რომ გაგვიკეთოს. თავარია სისუფთავე, დამსვენებელმა მოვიდეს და ნორმალურად დაისვენოს. მოუწესრიგებელია რეკრეაციული ზოლიც ტურისტულ ქალაქში ეკალბარც რავლად შეხვდებით. სარეველა მცენარეების მასშტაბებით თუ ვიმსჯელებთ, მისი მოჭრა გამგეობის გამწონების სამსახურს ჯერჯერობით არ უცდია. საშინელი მდგომარეობა. ყველაფრით გეშნია, ბავშვებს ბაღში ვერ უშვებთ, გველები არის, ხეგეგონება გაშვებული იცეთი არის. გადავხედოთ ზღვისპირა ზოლს, აი პარკს, რა მდგომარეობაშია. ქვეწარმავლები შემოგვესმნენ ბაყაყების ხმაც. საბურად გვესმის, აი თვითონ დარწმუნდებიდან ნახავთ, აი როგორი ორმოა გაკეთებულ, არაერთხელი მიუმართეთ ჩვენ შარშანთა წელსაც გამგეობას, ვთხოვეთ რომ გაეწმინდათ ტერიტორია. როგორ ხდებით დამსვენებლებს? სამარცხვინო არ არის ასეთ მდგომარეობაში. ტურისტულ ქალაქში მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა დღეს ხალხმრავალი აქციით გააპროტესტეს. აქციას ქობულეთის საკრებულოს დეპუტატიც ესწრებოდა. ბონდო თედორაძე მუნიციპალიტეტის გამგეობას რეაგირებისკენ მოუწოდებს. სეზონის შუა ნაწილი თითქმის მილია და კატასტროფული მდგომარეობა პლაჟებზე. ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად დამსვენებლებიც უკვე აპროტესტებენ და ასეთი ფაქტი ბოლო წლების მანძილზე ჩვენ არ გვახსოვს, რომ დამსვენებელს ასეთი მძაფრი პრეტენზია ჰქონდეს, რომ მოუწესრიგებელია სანაპირო. გამგებლის მოადგილე ამბობს, რომ ზღვის მიერ დიდი რაოდენობით გამორიყული ნაგავის აღება სანდასუფთავების სამსახურის რესურსი დროულად ვერ უმკლავდება. ირაკლი ცეცხლაძე პირობაზდებს, რომ რეკრეაციული ზოლი სარეველა ბალახებისგან რამდენიმე დღეში გათავისუფლდება. ყოველ დღე ვწმინდავ სანაპიროს, მაგრამ ყოველ დილით ერთი და იგივე სურათი გვხვდება. ზღვას გამოაქვს აურაცხელი რაოდენობით ხეტყის ნარჩენები. ფაქტიურად ჩვენი სამსახური არ გაჩერებულა იმის შემდეგ, რაც ეს სტიქია მოხდა. ჩვენ შეგვიძლია ახლა ჩავიდეთ და ვნახოთ, რომ ჩვენი სამსახურები ამ წუთასაც მუშაობენ, რომ სანაპირო იყოს დასუფთავებული. მაქსიმალურად ვცდილობთ რა რესურსიც გაგვაჩნია, რომ დავასუფთავოთ ძალიან სწრაფად სანაპირო. ქობულეთში ფიჭვნარის დასახლებაში ზღვაზე ჩასასვლელები და ტროტუარები ამ დრომდე არ მოუწყვიათ.